Tia, mai vor arcing ce opica și liberal de bu lașa purtșoanii zis advocati. Didi mădlova imi s-a trecut temi de interes tici, ali am nișnulovani teva, dar nișnulovan să cât chef se cheba. Da, argu indaros a zogat doi bisurat grebis mirmar dar ce nișnulovani care moe bebi rats. Sama ma ulot, șeit leva, varco euli, usamartul gata spati leva bisa puzueli gahtes, an aras ori informații zgarce leva bisa puzueli gahtes. Sameto e octombrie tragedii sakme, didi sa zogat doi brim interes catualis cinebit, guindaro sa zogat doi plop de strucopil informația, rats micem ce sa zleblo bas sa zogat doi bas, și a pasos bolu perioci calmitare buli ma ulne bisakme stenda ca uștep, te asa uzrun copilii, cos obiecturi da sruligamo coleva am sakmis. Da, pasuhis gevloba amit, arda ekis reba tu danasha ulu adamianebs da samomaulot sazogchoni sazogadoba datsuli unda ikhos mskavsi tipis tragediebisagan. Daakhlobit 3 tvis ganmavlobashi bolo periodchi sasamartloshi ikitkhveboda braldebis mkharis prokuraturis motsmeebi. 9 ionis prokurorma ganatskhada rom daasrula man mtkitsebulebebis tsarmodgena shepse green services tanamshromlebis da kide 6 piris braldebis sakmeze. Mosamartle kldiashvilis gadatsqatilebit advokatebs chamogvertva ugleba. Sasamartloshi tsargvedgineda dabekitkha datsis motsmeebi igive pirobebshi rapirobebshi daekitkha braldebis motsmeebi 23 marts pirlivie protsesze mosamartle miznad daisakha rom sakmis ganxilva strafat unda daesrulebina is ar daushvebda rom braldebulebis mer 9 tviani sapatimrova da amotsuruliqo da gasuliqo romelis 18 ivlisi tsureba prokuraturas 50-ze meti motsme qavda tsarmodgenili dasakitqpirta siashi მოსამართლის პირველივე განცხადებით განაჩენის გამოსატანად ამ საქმეზე 15-20 მოწმის დაკითხვა საკმარისი იყო საქმის განხილვის დროს როგორც უკვე გითხარით დაიკითხა 20 მოწმე. ŠPS Green Service Plus-მა პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ შადრევნის რეაბილიტაციის დროს ელექტრომოწყობილობები და მაკომპლექტები დეტალები შეიძინა ცნობილი მსოფლიო დონის ორგანიზაციისგან Water Space Intelligent ტექნოლოგია ესა იმ პირობით რომ მოხდებოდა მათი ინჟინრების მიერ მონტაჟი ექსპლუატაციაში გაშვება და შემდგომი ექსპლუატაციის უზრუნველყოფა. ეს შადრევანი ელექტროკომპონენტები, მართვისკარა და ძრავები ააწყო ამ ქარხნის ოფიციალურმა სერტიფიცირებულმა ინჟინერმა გაუშვა ექსპლუატაციაში და შადრევანი უსაფრთხოდ და ასე ვთქვათ შეუფერხებების გარეშე მუშაობდა დაახლოებით 3 თვის განმავლობაში სატესტო რეჟიმში. Ასეთ ვითარებაში გამოძიებასა და სასამართლო განხილვების დროს პროკურატურამ არ გადადგა არც ერთი ნაბიჯი ამ მონტაჟის ავტორი ინჟინერის ან ქარხნის რომელიმე წარმომადგენელის იდენტიფიცირებისათვის, დაკითხვისათვის და მნიშვნელოვან კითხვებზე პასუხის გასაცემად. შესრულებულ სამუშაოებზე ეტაპობრივად მუნიციპალური ლაბორატორია ახორციელებდა კონტროლს. Ar არსებობს ისეთი სამუშაო, რომელზედაც ლაბორატორიას არ კონდეს შესაბამისი შემოწმება ჩატარებული და შესაბამისი დოკუმენტი გაცემული. Ამ დოკუმენტების მიხედვით ყოველ ჯერზე დასტურდებოდა, რომ სამუშაოები შესაბამისობაში იყო მოქმედ ნორმებთან, უსაფრთხოების წესებთან და მხოლოდ ამის შემდეგ ეძლეოდა ŠPS Green Service Plus შემდგომი სამშენებლო საქმიანობის უფლება. Დაახლოებით 30 ჯერ გაიცა ასეთი მშენებლობის ნებართვა და 30 ჯერ ჩაიბარა სამუშაო მუნიციპალურმა ლაბორატორიამ, მათ შორის აგვისტოში განხორციელებული სამუშაოები. კომპანიის დირექტორს ბრალდება ედავება, რომ კომპანიამ უხარისხოდ შეასრულა სამუშაოები, თუმცა ჩვენ წარმოადგენთ სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნა, რომლის მიხედვითაც ოფიციალური პროექტსა და არსებულ შესრულებას შორის რაიმე შეუსაბამობა არ არსებობს, რაც შეიძლება ტრაგედიის მიზეზი გამხდარიყო ან გახდა. Რაც მიუთითებს იმაზე, რომ იყო ის ზუსტად ის შესრულება, რა შეკვეთაც მიიღო კომპანიამ, რა პროექტიც მოიგო ტენდერზე. ბრალდება სასამართლოში ამტკიცებდა, რომ სამუშაოების განმახორციელებელმა კომპანიამ 2022 წლის 25 აგვისტოს ყალბი საექსპერტო დასკვნა წარადგინა მუნიციპალიტეტში, 22 თებერვალსა და 3 აგვისტოს ყალბი დოკუმენტები გამოიყენა, წარადგინა რა პროექტის ცვლილებები. 22 სექტემბერს შესრულებული დამატებითი სამუშაოების თაობაზე კი საინჟინრო ექსპერტიზა საერთოდ არ ჩაატარა, ოღონდ 3 კვირის განმავლობაში, მაშინ როდესაც თვითონ პროკურატურას 4 თვეზე მეტი დრო დაჭირდა ექსპერტიზის ჩასატარებლად, ხოლო სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დამატებითი ექსპერტების მოყვანა და დახმარება დაჭირდათ იმისათვის, რომ მსგავსი ტიპის ექსპერტიზა ჩაეტარებინათ. სასამართლო განხილვის დროს გაირკვა, რომ 25 აგვისტოს ექსპერტიზის ანალოგიური ექსპერტიზის დასკვნები, შუალედური ანგარიშები, ინსპექტირების ანგარიშები წარდგენილი იყო მინიმუმ 4 ჯერ, სადაც
Arts ertim madganis mimart pretenzia ar gamokhatula prokuraturis mkhridan. 22 februaris da 3 avgustos proektis sulilebebs vis mier ravitarebashi iqo gaqalbebuli ar garkveula es, magram Lasha Purtsxvanidzes an Green Services romelime tanamshromas ar sheizleba tsodnuda rom martis da avgustos sulilebebi iqo qalbi da ratom ekhla. Qvelam ganxilvas sasamartoshi dakitkhulma LMC-s tsarmomadgenleba Da, da, stures, ასევე სხვა მოწმეებმა da, da, stures, ყველა განხილვა ცვლილებასთან დაკავშირებით ესწრებოდა LMC-ს წარმომადგენელი ქურიძე, მისთვის ცნობილი იყო იმ ცვლილებების შესახებ, მაგალითად ძრავების ადგილის გადაადგილების თაობაზე ცნობილი იყო, სხვა გარემოების შესახებ ცნობილი იყო და არც ერთხელ ამის თაობაზე პრეტენზია არ გამოუთქვა LMC-ს წარმომადგენელს. Როგორ დაუჯეროთ ახლა ჩვენ პატიოსან სიტყვაზე პროკურორს? Rom, titkos da es qalbi dokumenti shesakheb Lasha Purtsxvanidze mitsoda, rodesats am tsvrilebebis avtori esreboda saerto ganxilvebs, arazdros pretenzia am tsvrilebebze ar utkvams, rats mianishnebs pirikit imas, ro is informirebili iqo am tsvrilebebze da Lasha Purtsxvanidze sapudzveli ar khonda, rom evarauda am dokumentebis siqalbis taobaze. Კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება ის არის, რომ სასამართლოში გამოკვლეულმა მტკიცებულებებმა ცხადყო, რომ 22 სექტემბრის შემდგომ პერიოდში და მათ შორის 12 ოქტომბერს, ანუ 12 ოქტომბერი შეგახსენებთ, ეს არის ტრაგედიის წინადღეს, მოწმემ დაადასტურა, რომ ტრაგედიის წინადღეს ცხაურის ქვეშ მოყოლილი ელექტროსადენი არ ყოფილა და ასეთი რომ ყოფილიყო, ის აუცილებლად დაინახავდა მას. Რამდენჯერმე იყო ის მისული ამ ადგილას? Da, mas aseti ram ar unakhavs rom iqo aseti ase vtkvat dazianebda kharves konda adgili. Meore moçme, romelts daakhlobt analogiur informatsias atsodebda sasamartos, prokurorma sasamartlo darbazidan gaabruna ukan da agar dakitkha da agar chven ar mogetsa shemdgom am moçmis dakitkhis shesadzlebloba. Videokamerebis chanatserebi konkretul periodchi da mat shoris 12 oktobris dghis meore nakhivarshi gaurkveveli mizezebit ar aghmoshta chamtser moçqobilobashi da shesabamisat gaugebaria vis mier da ra manipulatsiebi khortsieldeboda am periodchi obyektze chamtser moçqobilobaze. Svadasva videokamera svadasva dros itisheba daakhlobit 4 videokamera. Am dromde es garemoeba braldebulebis saqinaamdegoda ari ganmartebuli. Anu, tu kamerebi Denis Gatishvilis gamo agar itserda, rogorc amas gveumnebian ofitsialurat, mashin rita ixsneba is ro svadasva kamera svadasva dros itisheba. Anu, es gvafikrebinebs chven imas, rom moxta khelomurat chareba video chanatserši im miznit რომ საფრთხე არ დამუქრებოდა პროკურატურის ვერსიას და საფრთხე არ დამუქრებოდა იმ ბრალდებას, რომელსაც ედავებიან ჩვენ დაცვის ყოფებს და რომელზედაც დიდი ალბათობით შეკვეთაა, რომ გამოთქმებელი განაჩენი გამოვიდეს. Შემსრულებელი კომპანია სამუშაოებს აწარმოებდა ოფიციალურად გაცემული სამშენებლო პროექტის და ნებართვების საფუძველზე, რაც საჯაროდ ხელმისაწვდომია, როგორც უკვე გითხარით, ამ პროექტის და სამშენებლო ნებართვების და პროექტის შესახებ ინფორმაცია შესაძლოა მოძიებული იქნეს tenderebis oficialul web gwerdze, romelit sajarua, tenderis numerit sajarua da press release-ში გავრცელდა და დღესაც შეიძლება ამ ინფორმაციის პოვნა. Საქართველოს კონსტიტუციის 31 მუხლის მეოთხე პუნქტის შესაბამისად, ბრალდებულს უფლება აქვს მოითხოვოს თავისივე მოწმეების გამოძახება და ისეთივე პირობებში დაკითხვა, როგორიც აქვს ბრალდების მოწმეებს. Მოსამართლის გადაწყვეტილებით ბრალდებულებს დაუსაბუთებლად ჩამოერთვათ სამართლიანი სასამართლოს ფუნდამენტური უფლება, ადგილი ჰქონდა სხვა უშფეშ დარღვევებსაც, რაც დიდი ალბათობით მიანიშნებს, რომ სასამართლოს განაჩენიც არ იქნება სამართლიანი. Ეხლა რა ღირებულება აქვს მოწმის ჩვენებას? Ჩვენი საპროცესო კოდექსის მიხედვით მოწმის ჩვენება არის ფიცის შემდეგ მოწოდებული ინფორმაცია სასამართლოში საჯარო პროცესზე. Როდესაც ჩვენ სასამართლო გვართმევს ამ უფლებას, ფაქტიურად გვართმევს უფლებას სასამართლოში ყავდეს მოწმეები, დავკითხოთ მოწმეები, რომელიც გაამართლებენ ბრალდებულებს, რაც წმინდა ინკვიზიციის სტანდარტია დაახლოებით. Დაცვის მხარის მთავარი მიზანი ადამიანის უფლებების დაცვა, სამართლის დადგენა, სიმართლის დადგენა, რაც გარანტია ობიექტური და სრულყოფილი სასამართლო გადაწყვეტილებისათვის, რომელიც სამომავლოდ დააზღვევს მსგავსი ტრაგედიის განმეორებას. Demokratiul სახელმწიფოს და საზოგადოების ერთ-ერთი ძირითადი გარანტია დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი მართსაჯულება, რის გარეშეც შეუძლებელი იქნება ადამიანის უფლებების მაღალი სტანდარტის დაცვა. Დასახული მიზნის მისაღწევად მომავალშიც ყველა ლეგიტიმურ და სამართლებრივ საშუალებას გამოვიყენებთ და შეჯამების სახით, ჩემი ნაწილის შეჯამების სახით მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით არათუ ზოგადად მართსაჯულების ისტორიაში
და ჩემი პირად ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, დაახლოებით 23 წლის საადვოკატო პრაქტიკის განმავლობაში არ მახსენდება სხვა მეორე საქმე, როდესაც ბრალდებულს ჩამოერთვა თავდაცვის საშუალება და როდესაც ბრალდებულს ჩამოერთვა შესაძლებლობა თავისივე მოწმეები დაეკითხა სასამართლო პროცესზე და ფაქტიურად სასამართლომ ჩაგვაყენა იმ მდგომარეობაში, რომ დაცვის უფლება არის ფორმალური და დაცვის უფლება რეალურად ვერ ხორციელდება. დამატებით დეტალებზე და კითხვებზეც აუცილებლად გიპასუხეთ, ჩემი კოლეგები ისაუბრებენ დამატებით დეტალებზე და კითხვა ხო არ არის ახლა ამ ეტაპზე. კი ბატონო. გარემოს ზედაპირულობის ძალიან კარგი კითხვაა. ძალიან კარგი კითხვაა, ამაზე მე გამორჩა მესაუბრა და მადლობა. ანუ პროექტი დასრულდებოდა 2023 წლის მარტში. პროექტის დასრულების ვადათ ხელშეკრულებით იყო განსაზღვრული 2023 წელი და არა 2022 წლის 13 ოქტომბერი და პროექტის დასრულების შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩატარდებოდა ყველა შესაბამისი ექსპერტიზა, რაც საჭირო იყო პროექტის და ამ ობიექტის ექსპლუატაციაში შესასვლელად. ისე რომ პროექტი დასრულებული არისო, 13 ოქტომბერს მოხდა ის, რაც მოხდა. აი ეს არის მოკლედ ამ კითხვაზე პასუხი. გამოწევა. კი, ადგილშევი, მოდი ამ დიახ, მოგესალმებით, მე გახლავართ ადვოკატი ომარ ფურცელაძე, ამ შემთხვევაში გახლავართ კნის სერვისის თანამშრომლის ბექამოგლიანის წარმომადგენელი, თუმცა კუმულაციურად ჩემი პოზიცია შეიძლება ჯამში ბრალდებას და შესაბამისად მეტნაკლებად ყველა ბრალდებას. პირველი, რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება და თქვენს გთხოვთ ყურადღების მიქცევა, ეს გახლავართ გამოძიების თანამდებობა და ის საკითხები, რომელიც ღია დატოვა გამოძიებას. ძალიან საგანგაშო და საშიშია პრეცედენტები, რომლებიც ამ საქმეზე იქნება და იქნება გამოძიების მიმდინარეობის პარალელურად. პირველი, რაზეც ჩვენ ვაპელირებდით მთელი ამ დროის განმავლობაში და ძალიან მნიშვნელოვანი, ეს გახლავთ ჩინელი ინჟინერის, ანუ იმ ადამიანის გამოკითხვის შესაძლებლობა, რაც ქონდა გამოძიებას და რაც თავისუფლებ შემდეგ სასამართლომ აღარ დაუშვა უკვე. აღარ მოგვეცა შესაძლებლობა. ის ხახავთ ადამიანი, ვინც მოაწყო მთლიანი ელექტრონული სისტემა, რაღაც შემდგომ გამოიწვია ტრაგედია. ბუნებრივია, ის გახლავთ ერთადერთი ადამიანი, ვისაც შეეძლო იმ ტიპის ინფორმაციის მიწოდება, რასაც სხვა ალტერნატიული გზიდან ვერ მოიპოვებდა გამოძიება. ის დაადასტურა თავარმა გამოძიებელმა, ქალბატონმა თავარ ზედგენიძემ, რომ სწორედ იმ მიზნით, რომ ამ ადამიანის მიმართ არსებობდა მოლოდინი, რომ ჰქონდა უმნიშვნელოვანესი ინფორმაცია, გამოთხოვილი იქნა საზღვრის კვეთის მონაცემები, რომლითაც გაირკვა, რომ პირმა გადაკვეთა საქართველოს საზღვარი სექტემბრის დასაწყისში. ამის შემდეგ, როგორც ქალბატონმა თამარმა უკვე განუმარტა სასამართლოს, კიდევ ჰქონდათ მასთან კითხვები, თვლიდნენ, რომ ჰქონდა მას ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, თუმცა დამატებითი საგამოძიებო მოქმედება აღარ ჩატარებულა მის გამოსაკითხად ან მისგან რაიმე ინფორმაციის მისაღებად. ბუნებრივია, ეს ცდება კონკრეტული გამოძიებლის, ესე ვთქვა, დისკრეციას მიიღოს მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება და გვაქვს დასაბუთებული ეჭვი, რომ მსგავსად გამქრალი ვიდეო ჩანაწერებისა და შესაძლო ფალსიფიცირებული სხვა მტკიცებულებებისა ისეც იყოს უხეში ჩარევის ერთ-ერთი მაგალითი გამოძიებაში ამ საქმეზე. გარდა აღნიშნულისა, ჩემო კოლეგა ვისაუბრა ბატონო არჩილმა უკვე კამერების მონაკვეთზე, როგორც თქვენთვის ცნობილია და უკვე გავაკეთეთ ამას დანაკავშირებით არაერთხელ განცხადება, ძალიან მნიშვნელოვანი იყო არსებულიყო 12 ოქტომბრის ჩანაწერები და მომხდარიყო მასში სრული გამოკვლევა, იმდენად რამდენადაც
bunebrivia tu 12 octombrie electrogajonvas adgili arkoniaulshi 13-ში მოხდარი tragedis გამოწვევი მიზეზი ვერ იქნებოდა 20-ში ჩატარებული სამუშაოები. Ის ვიდეო ჩანაწერები გამქრალია საქმიდან, მიუხედავად იმისა, რომ არა ერთხელ მიმართეთ გამოძებას დამატებით ჩაეტარებიათ ღონისძიებები, საგამოძებო მოქმედებები. Am video ჩანაწერების გაქროვის მიზეზების დადგენის მიზნით არც ერთი საგამოძებო მოქმედება, არც ერთი ღონისძიება არ ჩატარებულა და გამოკითხულა. Ის პროცესუალური დარღვევები უფრო მნიშვნელოვანი ხდება სასამართლო ბატონი ლაშა-კლდიაშვილის მიერ მიღებული გადაწყვეტილების ფონზე, პროკურატურის შემდგომობის საფუძველზე უარი ეთქვა მოწმეების გამოკითხვაზე. Აღნიშნული მოწმეები, მათ შორის მერის მაღალჩინოსნები და არა მხოლოდ, ფლობდნენ იმ ინფორმაციას, რომელიც საშუალებას მოგვცემდა გარკვეულია თუ რა გახდა რეალურად 12 ოქტომბრის კადრების გაქრობის მიზეზი, რა გახდა ცალკეული გადაწყვეტილებების მიღების მიზეზი. იმდენ რამდენადაც, როგორც უკვე განიმარტა, პროექტი შედგებოდა სამი ეტაპისგან და არა მარტო სამშაუების ის ნაწილი, რომელიც დასრულებული იქნა 26 აგვისტოს მდგომარეობით გახდათ გვალი შადრევანი, რომელსაც დამატებით ჭირდებოდა მართვის პუნქტი, აღნიშნული მართვის პუნქტის მოსაწყობად პროექტით განსაზრული იყო ვადა 2023 წლის აპრილის თვემდე. Ამ დროის განმავლობაში და ამ პუნქტის მოწყობისთვის უკვე განხორციელებული იყო სამშენებლო სამუშაოები და აშენებული იქნა სპეციალური მართვის პუნქტი, რომელიც შესაძლებელს გახდიდა ავტომატიზირებულ მართვას ვაკის პარკის შადრევნების, სარეაბილიტაციო სამუშაოების დასრულების შემდგომ. Ამ ეტაპზე ყველა შადრევანი იმყოფებოდა ხელით მანუალური მართვის რეჟიმში. Მანუალური მართვის რეჟიმის დასრულების და ავტომატიზირებულ რეჟიმზე გადასვლის შემდგომ ცხადია, მთელი მართვის პუნქტის ფუნქცია იქნებოდა ის, რომ სწრაფ დროში, წუთზე ნაკლებ დროში მოეხდინა ოპერატორს სწრაფი რეაგირება, რაც ნიშნავს შადრევნის გათიშვას, რაც ნიშნავს შადრევანში ჩასული ადამიანებთან დაკავშირებით ინფორმაციის გადაცემას დაცვის ამსახურისთვის და ვაკის პარკის ტერიტორიაზე პასუხისმგებელი პირებისთვის, რაც გვაქვს ძალიან დიდი ვარაუდი და დასაბუთებული მოლოდინი, რომ ფაქტობრივად გამორიცხავდა დამდგარ შედეგს და 13 ოქტომბრის ტრაგედიას. სათანადო რეაგირების მექანიზმების არსებობის შემთხვევაში პროექტი ამ ფორმით დასრულებული არ ყოფილა, ხოლო ვადა ამისთვის განსაზრული იყო 2023 წლის აპრილის თვემდე. შესაბამისად, მივდივართ იქამდე, რომ შადრევანი არ ჩაირთვებოდა იმ ფორმულით და იმ მოცემულობით, როგორც მოხდა ამ შემთხვევაში, საუბარია 12 ოქტომბერზე, ტრაგედია არ დადგებოდა. Ან შესაძლებელი იქნებოდა მისი თავიდან არიდება ოპერატორის ან მართვის პუნქტის გამოყენებით. ყოველივე ის გვაძლევს საფუძველს დავსვათ ალბათ მთავარი კითხვა ამ საქმეზე, რაც გახლავთ ის, თუ ვინ მიიღო ან რა არგუმენტაციაზე დაყრდნობით იქნა მიღებული დაუსრულებელი შადრევნის ჩართვის გადაწყვეტილება. Ამ კითხვაზე პასუხის გაცემა ბუნებრივია წარმოადგენს ბრალდების მხარის პროკურატურის პირდაპირ ვალდებულებას, ისევე როგორც კანონით, ასევე შემთხვევის სენსიტიურობიდან გამომდინარე ალბათ მორალური თვალსაზრისითაც, თუმცა ნაცვლად ამ გამოძიების ჩატარებისა და კვლევისა პროკურატურამ უარი თქვა მოწმეების გამოკითხვაზე სასამართლოში. ჯამურად 50-მდე ადამიანი საკუთარი მოწმე არ გამოკითხა სასამართლოში, ხოლო ჯამურად 108 ადამიანით დაკომპლექტებულ სიაზე პოტენციურ მოწმეებზე, რომელიც დაცვის მხარემ წარმოადგინეთ, თქვა უარი. არ მოგვეცა შესაძლებლობა ამ ადამიანებისთვის მოგმესმინა და გამოგვეკვლია. საგულისხმოდა მნიშვნელოვანია ის ფაქტობრივი გარემოება, რომ სასამართლოს ხდომის დარბაზიდან, კარიდან დააბრუნეს გრინ სერვისის ერთ-ერთი თანამშრომელი მოწმე, რომელსაც პოტენციურად შეიძლება დაიდასტურებინა წინა დღეს, ტრაგედიის წინა დღეს, 12 ოქტომბერს, აუში ელექტროდენის არარსებობის ფაქტი. ის ყველა მოქმედება დამატებით სასამართლოს გადაწყვეტილებები მიღებული თანმიმდევრულად, მათ შორის გასულ სასამართლოს ხდომაზე ჟურნალისტების არ დაშვება სასამართლოს ხდომაზე, ასევე მიღებული გადაწყვეტილება, რომ ჩვენ დაცვის ქვეშ ყოფებს, მიუხედავად იმისა, რომ
გულწრფელად გჯერა, რომ ჯერ უნდა და სრულფასოვნად ვიცავთ მათ უფლებებს სამართლებრივი საფუძვლის გარეშე, ისე რომ ამის უფლებას არ იძლევა კანონი. მოსამართლემ დაუნიშნა სახაზინო ადვოკატები ყველა ბრალდებულს, რაც ახსნა იმით, რომ ის იყო პრევენციული ღონისძიება სასამართლო სხდომების გაწელვის თავიდან ასარიდებლად და დროის გაჭიანურების. რისი სამართლებრივი საფუძველიც არ არსებობდა ამის მოსწრენი ხარჯ. ყველანი, ვინც ამ პროცესს ადევნებს თვალს და ისწრებს სასამართლო სხდომებს, რომ ფაქტობრივად ფორსირებულ რეჟიმში მიმდინარეობდა სასამართლო სხდომა კვირაში სამი პროცესის მოცემულობით. ის გრძელდებოდა უკანასკნელი ლამი სამი თვის განმავლობაში და საგულისხმოა ის ფაქტობრივი გარემოება, რომ კანონის განსაზღვრული ცხრა თვიანი ვადა გადაწყვეტილების მისაღებად გამოძიების მხრიდან ათვისებული იქნა რვა თვის ოდენობით. ანუ სისტემური თვალსაზრისით ბრალდებამ ჯერ გამოძიებისთვის 5 თვე, ხოლო შემდგომ სასამართლო განხილვებისთვის 3 თვე გამოიყენა სრულად და ამის შემდეგ პროცესუალური, ტექნიკური, ესე დავარქმევდი, სპეცოპერაციით მათ ფაქტობრივად დაცვის მხარეს მოგვისპეს უკანასკნელი შანსი სასამართლოსთვის და საზოგადოებისთვის გვეჩვენებია მომხდარის ჩვენეული ვერსია. ის მოვლენების თანმიმდევრობა, ჯამი და ურთიერთდაკავშირებული მოქმედებები, რაც კიდევ ერთხელ ვამბობთ, არც თუ ისე მცირე გამოცდილების ადვოკატები გახლავართ ამ საქმეზე წარმოდგენილი, პრაქტიკაში არ გახლავთ ხშირი, ის არ გახლავთ ყოველდღიური მოვლენები, ეს არ გახლავთ ისეთი მოქმედებები, რომელსაც აქტიურად შეხვდებით სხვა სასამართლო სხდომებზე. სწორედ ის გვაძლევს იმის მოლოდინს და საკმაოდ დასაბუთებულად, რომ არსებობს სპეციალური მოლოდინები და სპეციალური წინასწარ მიღებული გადაწყვეტილებები მითითებულ საქმეზე, რომლის ეგზეკუციასაც უკვე პროკურატურა და სასამართლო უზრუნველყოფენ პარალელურად და ერთმანეთთან შეთანხმებით. ის ცხადია ნებისმიერი ნეიტრალური და ობიექტური დამკვირვებლისთვისაც. შეჯამების სახით, რაც მინდა ვთქვა და გავაკეთო, ჩვენ ბუნებრივია ხა ნებისმიერი წინასწარ საუბარ იმაზე, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო, არის ჯამურად მივხედავთ ჩვენი მოლოდინებისა, მაინც ვარაუდი, სუბიექტური დამოკიდებულება და ერთგვარი შეფასება. ამ ყველაფერს ჩვენ აუცილებლად ნახავთ და მოვისმენთ განსაზღვრულ ადაში, მათ შორის სასამართლო გადაწყვეტილებას. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას ჰქონდეს სწორი ინფორმაცია და მოლოდინი. იმ პირობებში, როცა ბატონ დევი კახოიძეს დამიმართებით, ვისაც დაწვრილებით ისაუბრებს ჩემი კოლეგა რეზო აჭარაძე, არ არსებობს არცერთი მტკიცებულება საქმეში, რომელიც მის ბრალეულობას დაადასტურებდა და არსებობს რეალურად გამოძიებლის მიცემული ჩვენება სასამართლოს წინაშე, საუბარია მთავარ გამო ძებელზე, რომელმაც დასმულ კითხვაზე ერთმნიშვნელოვნად უპასუხა და მიაწოდა სასამართლოს ინფორმაცია, რომ არ მოუპოვებია საქმეში არცერთი პირდაპირი მტკიცებულება, რომელიც დევი კახოიძის ბრალს დაადასტურებდა. იგივე წარმატებით დღის მდგომარეობით გამოკლებული მტკიცებულებიდანაც დასტურდება ის, რომ ბიქა მურღულიანთან მიმართებით, რასაც მთელი ამ დროის განმავლობაში 8 თვე მალავდა გამოძიება, რომ თითქოს ბიქა მურღულიანი არ მისულა და არ გადაუმოწმებია სამშაობების ხარისხი. ბიქა მურღულიანმა საკუთარი განცხადებით დაადასტურა ის ფაქტი და ვაჩვენეთ სასამართლოს კამერის ჩანაწერები, სადაც ცხადია და ერთმნიშვნელოვნად ჩანს, რომ 23 სექტემბერს ჯერ კიდევ ბიქა იმყოფება ვაკის პარკის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე და ჯერ უნდა დახორციელებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. ყველაფერი ამის გათვალისწინებით, უნებრივია ძალიან ცუდი მოლოდინები გვაქვს სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილების მიმართ, მაგრამ გვაქვს ძალიან დიდი იმედი და მოლოდინი საზოგადოების მხარდაჭერისა, რომ შეიქნება სწორი განწყობა სასამართლო წარმოების ირგვლივ, იმდენად რამდენადაც მისი ტრაგედიის მასშტაბებიდან გამომდინარე, მნიშვნელობიდან გამომდინარე, მითითებულმა სასამართლო სხდომამ შეიძლება არამარტო სამართლებრივი და ფორმალურ სამართლებრივი, არამედ სოციალური ფუნქცია და რეალურად ამ საქმეზე სამართლიანი და სწორი გადაწყვეტილების მიღება ერთადერთი შესაძლებლობაა და ერთადერთი მოცემულობა, რაც სამომავლოდ ქალაქს და არამარტო ქალაქს არიდებს თავს ისეთ ძიმე ტრაგედიებს. დიდი მადლობა. ვიზო გააგრძელებს ჩემი პროგრამა. მე კითხულობ, თუ რამე კითხვები ხანდა საერთოდ გასაკეთებია. ხო, და ამათი თამეს. აფოთ გააგრძელებს. ადე. კი ბატონო, დავიწყო. კი ბატონო.
Ei, bătut advocat Ireva Zacharadze, viceau, devi ca hoidis intereseps, am de intuit gamalul bașe, am adamia, sugur spabrar de bulev, s-ar gândi absolut urat. Tau sabutebe liberale, imis ponzorodisa, ce s-a zlebele, vigața Mosului, romeri, mimoțme, s-a samartuși, da, tau si toată obașe, gamoi, ne vei atundat, romeri, liberale de bulev, saheri, goari, ce înșept cu vașe, istria lui Barisom, ramde, nimoțme, spovida, vinski, movida, ramde, ce bulev, bați, na gamucleuri, arsa, dar. Și chiar să am pironebi să celiguare, arăna ercmede băși să arigeb, smunatile obas da arigeb da, dar și să vă mișe de rătcoamul da arăna ercmede mimarte, cum să se martrosro, magnișuruzi cu rătreba gama machiruz, gama nichiruz, magnișuruzi să câtchi, ikne băis pati blobișe sro, ikne băis suagonizere, bătum să rai mesa chiscmede băs, musamartrosridan araus adgili, musamartri ichiraus. Როგორც დევი კახოიძე, როგორც ლაშა ფურცხვანიძე და სხვა ბრალდებულებს ერთობლიობით, ამისთვის არ აღმოშრობა იმ ინდივიდუალურ მახასიათებლებს და საქმის მასალებს, რადგანაც ამ ბოლო პროცესზეც იყო განხილული უშუალო საკითხი აკვეთი ღონისძიების შეცვლასთან დაკავშირებით. თუმცა რაიმე კონკრეტული განმარტება არავის იმართ არ გაუკეთებია მოსამართლეს და მხოლოდ ის იყო მისი განმარტება, რომ რა ხან უკვე არის გამოყენებული პატიმრობა, ყველა სიმართ უნდა დარჩეს ის უცვლელი. Rad, rad, cum unda are is absolutura da usabutebeli da individualism princips sakmis ganxilbis qvela adamians aqs upleba ro mis sakme konkretulad ganxilos mosamartem. Chven shetkhovashi ubrovo da aris es 9 piri rogor sqvedat mosamartistvis aranayn mishoba ra mat saxerdagvarebs mat braleps da mat kmedebebs mat mosamartsmis mishovani aris rom es qvela pironeba ertkavshi mukharshos da gamoitavs gadatsqoteriba mitumetis simfonze rodesat artset am pironebas realvat brali ara ak dasabutebuli tumsa მიუხედავად ამისა, არის პრალი დასაბუთებული, თუ არ არის პრალი დასაბუთებული, ყველა სიმართ უნდა განხორციელოს თუნდაც ცალკეური განმარტება. მოსამართლემ და ცალკეურად გასცეს პასუხი იმ არგუმენტებს, რაც დაყენებული აქვს დაცვის მხარეს, რადგანაც ეს არის ფაკუთხედი სამართლიანი სასამართლოსი, როდესაც დაცვის მხარე აღწევს გარკვეულ არგუმენტს, მოსამართლემ მას უნდა გასცეს ადეკვატური და სრულყოფილი პასუხი, რომ დაცვის მხარეს ჰქონდეს დარჩეს მაინც იმის განცდა, რომ სასამართლო მას უსმენს და რეალურად მიმდინარეობს სასამართლო პროცესი. Cora în studiu, nu mai este mai ușor să ne fiți stai bărbat. De ce nu dați trei sisme? Dar zicem, aici este simplu, pasul care atunci gai este mai ușor. Dar vani, imediat de revit, rom de la capse. Ok, თუმცა სასამართლო ამის შესაძლებლობა ჩვენ არ მოგცა რომ მოსულიყვნენ თუნდაც მერის წარმომადგენლები, მერის ლაბორატორიის წარმომადგენლები, რომელსაც ჩვენ დაუსვამთ იმ კრიტიკულ კითხვებს და გავარკვევით უშუალოდ რა მოხდა და რის საფუძველზე გადაცდა ამის ამ შადრევნის მაგომეთში ჩართვა და ვინ იყო ამ საკითხზე პასუხებელი. თუმცა სასამართლომ მიიღო გადაწყვეტება, რომლითაც უბრალოდ ბრალდების ხარეს რაც კი სურდა, როგორც სურდა, ისე გამოეკვლია, ხოლო დაცვის ხარეს 100 მეტი ადამიანი იყო მიცებული, რა თქმა უნდა, მანდ იყვნენ როგორც მერის წარმომადგენლები, ასევე სხვა პირები, არც ერთ პირი სასამართლოში მოყვანის უფლება ჩვენ არ მოგცა და არ მოგცა საშუალება მათთვის დაგვესვა ჩვენ კითხვი, რაც რა თქმა უნდა პირდაპირ არ ტყავს დაცვის მხარეს და რას თავარი არის, ასევე საზოგადოებასაც აინტერესებს ობიექტური ჭეშმარიტება, რის ინტერესიც არ ბრალდებას აქვს სასამართლო, სადღაც მოგვიჭრა ყველა შესაძლებლობა ეს ჩვენ უკვე დაცვის მხარეს გამოხორციელება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენი როგორც მიმდინარეობს აღნიშნული პროცესები, რაიმე პოზიტიურის იმედი, რა თქმა უნდა, არ გვაქვს, მით უფრო ოდესაც ესეთი რეალობა ჩვენს თვალწინ არის, თუმცა რა თქმა უნდა, მოსამართლე იღებს გადაწყვეტილებას და არ ვიცი, ბოლოს თუ მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, პასუხი განმარტებას გავაკეთე ამ კითხოსთან დაკავშირებით, რაც შეეხება საბოლოო გადაწყვეტილებას და ჩვენს მოვლენებს. Sakmis masalebit arsebuli mtkitsebulobebi tundats tserilobiti formit arsebuli mtkitsebulobebi ar izleva imis sashvalobas ro sakmeze miregebuli iknas gamotkhonebeli gadatsqotilobebi chveni dasukhlos qopebis mimart magra nakhet chveni moludini negativuri da tsudi gadatsqotilobis ese vtkvat eknoba akande gamovlinil damkidebulobebs torem khazgasmit minda ognishno tundats amdenad mzime gamozebis pirobebshi თუნდაც ამხელა ზეწოლისა და ამხელა მიკერძოების პირობებში დღეს მდგომარეობით საქმეში არსებული მასალებიც კი
არ არის საკვარისი იმისთვის, რომ გამოტანილი იქნას გამოთხუნებელი გადაწყვეტილება. Უბრალოდ ნახეთ, საინტერესო და საგულისხმოა ჩვენი მოვლენები ზუსტად ამას ეკუთვნება, რომ ადამიანები, ვინც ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და ეს მასალები უნდა მიიღოს ხედველობაში, ამ დროის განმავლობაში ავლენდნენ მიკერძოებულ დამოკიდებულებას და ტენდენციური მოვლენის შექმნის ძალიან დიდ საფუძველს გვაძლევდნენ პროცესის მიმდინარეობის პარალელურად. ერთს მეც დავამატებ, რა არათუ მოვლენი არამედ ერთადერთი ლოგიკური, ანუ სამართლებრივი ლოგიკიდან გამომდინარე, მაშინ, როდესაც პროკურორი სადავო დარხდის დაცვის მხარის მიერ წარმოდგენილ ინფორმაციას, ეს ინფორმაცია და ფაქტები და გარემოები, რაც ამტკიცებულებები დასტურდებოდა, ეს იყო ის, რომ ბრალდებულები არიან უდანაშაულო, და ამ დროს პროკურორი აცხადებს, რომ სადავო დარხდის დაცვის მტკიცებულებებს, სასამართლოს სამართლებრივად აღარ უტოვებს იმის შესაძლებლობას, რომ გამოთყუნებელი გადაწყვეტილება მიიღოს, აი ელემენტარული სამართლიანობის პირობებშიც კი. ვინაიდან 73-ე მუხლით ეს არის აშკარად განსაზღვრული და შემდგომი ნაბიჯი ერთადერთი ლოგიკური სამართლებრივი და ასე ვთქვათ, გონიერი ნაბიჯი იქნება გამამართლებელი განაჩენი, მაგრამ რა თქმა უნდა, ის შიშები, რაზედაც ახლა ვისაუბრე, ჩემო კოლეგებმაც ისაუბრეს და მოს ვისაუბრეთ, ეს შიშები ძალაშია, არის ეს შიშები და ფაქტია, რომ მოსამართლეს არაფრად მიაჩნია კანონის მოთხოვნები და არაერთხელ გამოჩნდა ეს და დაახლოებით მე მგონი 5-ჯერ მივეცით აცილება ამ მოსამართლეს, რაც რეკორდული მაჩვენებელია და შეიძლება ითქვას, რომ რეკორდია დამყარებული ამ საქმეზე, რამდენი აცილებაც მოსამართლეს დაუყენეთ.